ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით საზოგადოებრივ კოლეჯი ელიტში ღია კარის დღე გაიმართა. Სტუდენტებსა და მშობლებს სასწავლის ხელმძღვანელებმა საგანმანათლებლო პროგრამები გააცნეს. კოლეჯს რეგიონის მოთხოვნაზე მორგებული პროგრამაც დაემატა. მაღალ დონეზე ისწავლება ინგლისური და კომპიუტერი. Სტუდენტებს საშუალება ეძლევათ გაიარონ პრაქტიკა, რაც მათი დასაქმების შანსს ზრდის. სწავლის ხანგრძლივობა 1-დან 2 წლამდე მერყეობს. კოლეჯი ელიტი ახალგაზრდებს 12 სპეციალობის შესწავლას თავაზობს. Გავაცანით ჩვენი პროგრამები, გავაცანით ვინ იქნებიან ჩვენი დამსაქმებლები, პროგრამის ხელმძღვანელები, ინსტრუქტორები, პედაგოგები და ასე შემდეგ. ასევე მათ ნახეს თავად თუ როგორ არის ინფრასტრუქტურა მოწყობილი და გაეცნენ ასევე საომავლო გეგმებს. პროგრამები, რომელიც მაქსიმალურად მორგებულია დამსაქმებლის მოთხოვნებზე და დამსაქმებლის ფართო სპექტრის წარმოდგენა და ბავშვების შესაძლებლობა, რომ პრაქტიკები გაიარონ უშუალო დამსაქმებლებთან. სასწავლო პროცესის უმრავლესი ნაწილი მიყავს ადგილზეც და პოტენციურ დამსაქმებელს, რომელსაც შემდგომ თავისავე ობიექტისას თვითონ მუშაობს თუ ხელმძღვანელობს. მიყავს ეს ბავშვები, გადიან პრაქტიკებს და ბავშვის დასაქმების შესაძლებლობა არის ძალიან დიდი. თუ რა თქმა უნდა, თვითონ ბავშვიც გამოიჩენს თავს, ახლა მართა კოლეჯი ვერაფერს ვერ შეძლებს, ეს ბუნებრივია. და კიდევ ერთი პლუსი, რასაც ჩვენ ვთვლით, ეს არის ინგლისური და კომპიუტერის გაძლიერებულად შესწავლის შესაძლებლობა, რათა ბავშვს ეს კოზერიც, ასე ვთქვათ, ხელში ეჭიროს იმისათვის, როდესაც დასაქმების ბაზარზე გავა. კოლეჯი ელიტში ჩაობარე ოფისის მენეჯერის სპეციალობაზე და დარწმუნებული ვარ, რომ გამომადგება ეს ცოდნა, რომელსაც აქ მივიღებ.